რესპუბლიკური პარტიის გასვლას კოალიცია ქართული ოცნებიდან? რა ვიცი, ჩვეულებრივ. დადებითად ოცნების სასარგებლოდ რესპუბლიკური პარტია უნდა გასულიყო. ვერ გეტყვი. ალბათ ერთი და ეხერია ორივე. ეს მოსალოდნელი იყო. მათი სარგებლის იმ შემთხვევაში, იმ დროს, იმ ასე ჭირდებოდა მაშინ ოცნებას. რესპუბლიკასაც ჭირდებოდა. ახლა მაგათი შეკვეთილება აზი ძნელია ერთად რომ ისინი ვერ იქნებიან ერთად. მე თავიდან ვიცოდი რომ ისინი ცალ-ცალკე იყვნენ და არც მიკვირს ეგ. დამოუკიდებლად თუ იყრეს კენჭს, ჩემი აზრით არა აქვს შანსი. უბრალო კაცმა როგორ უნდა შევაფასო, ისინი ხო თავისი ანთის საქმის პროფესიონალები არიან და იმას მარო გადაწყვეტეს თავიანთი ამბავი, ალბათ ეცოდინება თავიანთი საქმე. ვერ გეტყვით ახლა თვითონ მაგნებმა როგორ გადაწყვიტეს და რა აქვთ გულში ახლა მე ვერ გეტყვით მაგას, მაგრამ ერთად რო ყოფილიყვნენ უკეთესი იქნებოდა. არ მაინტერესებს და უნდა დატოვონ ყველაფერი აქ მარტი ის არა სულ უნდა დატოვონ ახავრობა. არც ერთი არ მაქვს. 4 წელი რა გააკეთა ოცნება? რა გააკეთა ოცნება 4 წელი? ნაირად დამესახლეთ ერთი წარმოება. თუ მუშაობს არ და. სამწუხაროდ ჩემის აზრით 2%-იან ბარიერსაც ვერ გადავახალებ. წარმოდგენა არ მაქვს საერთოდ, არ მაინტერესებს არც ოცნება და არც რესპუბლიკელები.